თაულისა და ყინვის გამო ქალაქსა გაიჯოში ცენტრალური და შიდა საუბნო გზების ტექნიკური მარილი გაშალეს. უახლოესი დღეების განმავლობაში არამდგრადი ამინდებია მოსალოდნელი გურჯაანშიც. აიპი გურჯაანის დასუფთავების სამსახურის ხელმძღვანელის დათო გოგებაშვილის ინფორმაციით მუნიციპალიტეტის ზამთრის სეზონისთვის მზად არის. დითოლობის შემთხვევაში მომარაგებულია ტექნიკური მარილი დაახლოებით 25 ტონის რაოდენობის. შესაბამის ტექნიკაც ყავს ადამიანური რესურსი, მუშა ჯგუფი, ყველაფერი მოწესრიგებული და მომზადებულია. სათანადოდ შევხვდეთ ლითოლიანობას საჭიროების შემთხვევაში. ძირითადად ჩვენ ქალაქის შიდა გზებს მემსახურები ლითოლიანობის შემთხვევაში და ზიარის მიმართულებას.